თბილისში საერთაშორისო ახალგაზრდა კინოფესტივალი თაობა ეროვნული სასახლის ეგიდით ჩატარდა. ღონისძიებაში 100 ქართველი ახალგაზრდა მონაწილეობდა. Მათ 4 სრულმეტრაჟიანი და 19 მოკლემეტრაჟიანი ფილმი შეარჩიეს და მათ შორის გამარჯვებულები გამოავლინეს. სრულმეტრაჟიანი ფილმების სექციაში ახალგაზრდა აუდიტორიის რჩეული იტალიური ფილმი მამაჩვენი გახდა. ხოლო მოკლემეტრაჟიანი ფილმების სექციაში მიაუ, რომლის რეჟისორი ვასილ შერბაკოვია. ფესტივალის ფარგლებში კინოთი დაინტერესებულ ახალგაზრდებს მასტერკლასებიც ჩაუტარდათ. COVID რეგულაციებიდან გამომდინარე ღონისძიება შეზღუდვებით ჩატარდა და მასში მხოლოდ ქართველი ახალგაზრდები მონაწილეობდნენ. ეს არის ფესტივალი, რომელიც ორიენტირებულია ახალგაზრდა ავტორის განვითარებაზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კინოხელოვნებას ვიყენებთ ახალგაზრდა ავტორისთვის. ჩვენ შემთხვევაში ახალგაზრდებს, რომლებსაც ვარჩევთ ფესტივალზე მონაწილეობის მისაღებად, მათ არ მოეთხოვებათ, რომ იყვნენ კინორეჟისორები ან მსახიობები, ისინი არიან უბრალოდ დაინტერესებულნი ხელოვნებით. ჩვენ მათთვის ვარჩევთ სპეციალურად პროგრამას მოკლემეტრაჟიანი ფილმების და სრულმეტრაჟიანი ფილმების ასაკის შესაბამისად ნაწილ დებიან ამ საერთაშორისო კონკურსში და მონაწილეობენ როგორც ფაქტობრივად ჯიურის წევრები. წელს თაობაზე ერთ-ერთი მთავარი ინოვაცია იყო თაობა ტივი. ჩვენ მოწვეული ყავდა სამი სპიკერი სხვადასხვა მიმართულებით, ეს იყო კინო, ელექტრონული მუსიკა და ლიტერატურა და მე ბედნიერი ვარო, ჩვენი თაობა ტივი გახსნა ქართულმა რეჟისორმა ლევან კოღუაშვილმა. მან ისაუბრა როგორც საკუთარ გამოცდილებაზე, ისე ახალგაზრდებს მისცა ძალიან საჭირო რჩევები, ვინც ახლა აპირებს კინოში პირველი ნაბიჯების გადადგმას. ეს ფესტივალი თაობა შექმნილია სწორედ ახალგაზრდებისთვის, ვისაც უყვარს კინო და ვინც მომავალში აპირებს აი ამ პროფესიის არჩევას. ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია, მაშინ როცა პროგრამა იგეგმება, ფილმების შერჩევა ხდება.